მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა. გილოცავთ. მინდა საკმაოდ მტკივნეულ თემას შევეხო, რომელიც მე ინტერნეტით გავიგე, რადგან მეყოფები ესპანეთში ამჟამად კარმენის რეპეტიციები მიმდინარეობს. ეს არის თემა, რომელიც ეხება ბავშვებს, აქონდროპლაზიით დაავადებულ 12 ბავშვს, რომლებსაც სასიცოცხლო და სასწრაფო დასაჭიროებად კურნალობა და გურჩი დგომა. მე მჯერა, რომ მოინახება თანხები იმისათვის, რომ ბავშვებს დავეხმაროთ, პირველ რიგში რა თქმა უნდა მჯერა, რომ თავრობა გამონახავს სახსრებს დიდწილად, ასევე ბიზნეს სექტორიდან მოიძებნება, ასე ვთქვათ, ადამიანები და უბრალოდ მოქალაქეები. ფონდი ნატვრის ხე სიმბოლურად 10,000 ლარს გადასცემს ბავშვებს. მე მჯერა, რომ ბევრი ვიქნებით და აუცილებლად შევებრძოლებით და დავამარცხებთ ამ ვერაგ დაავადებას. ასე რომ წინასწარ ყველას დიდი მადლობა, ვინც მხარში დაუდგება ბავშვებს და ვფიქრობ, რომ ძალა ერთობაშია და ჩვენ წინ ვერაფერი ვერ დაგვიდგება თუ მოვინდომებთ. მიყვარხართ, კოცნით თქვენი ნინო.